საიძზე შესვლისას ავტომატურ რეჟიმში მოგენიჭებათ რიგის ნომერი და ლოდინის სავარაუდო დრო. რიგში მოცდის დროის გასვლას პროგრამა გატყობინებთ სპეციალური სიგნალით. რის შემდეგაც გადახვალთ საიტის გვერდზე, სადაც უნდა აირჩიოთ სუპერტასის ღონისძიება. შემდეგ დაეთანხმოთ ბილეთების შეძენის წარმოდგენილ წესებს. გთხოვთ გაითვალისწინოთ, რომ სასურველი ადგილი შესარჩევად და ბილეთების შესაძენად გაქვთ მხოლოდ 10 წუთი. ეკრანზე გამოვა სტადიონის სქემა, რომელზეც მითითებული იქნება თავისუფალი ადგილების რაოდენობა სექტორების მიხედვით. გაითვალისწინეთ, რომ ბილეთები, რომელიც არ არის გაყიდვაში სექტორში, მონიშნულია ნაცრისფერი ფერით. სტადიონის სქემაზე მონიშნეთ თქვენთვის სასურველი სექტორი და ადგილები კატეგორიების მიხედვით. ადგილების მონიშნვის შემდეგ გადადით გადახდის გვერდზე და სისტემაში შეიყვანეთ ნებისმიერი ბანკის, ვიზა ან მასტერკარდის პლასტიკური ბარათის მონაცემები. გადახდის დასრულებისა და საბანკო ტრანზაქციის დადასტურების შემდეგ ეკრანზე გამოჩნდება ელექტრონული ბილეთი. ელექტრონული ბილეთი შეგიძლიათ მიიღოთ ელექტრონული ფოსტის მეშვეობით და ასევე შესაძლებლობა გაქვთ ნებისმიერ დროს ამობეჭდოთ ბილეთები ჯის თქვენი აკაუნთიდან. გთხოვთ შეძენილი ბილეთი არ გაასაჯაროთ.